Adgai seta, pirotam tavroba unda chairios riksakit khepshi sasamartlo khelisupleba aghmasrulebels mimartavs. Premier-ministris dakhurulis shekhodra yustitsiis umagles sabchoshi mosamartleta initsiativi chedga. Irakli Gharibashvili migebul informatsias shemashpotebels utsodebs. Premieri simartlis dasadgenat partnerebtan konsultatsias anonseps. Amerikis mier aqrzaluli kartveli mosamartlebebi ki samartlebriv davas. Mariam Kartvelishvili guerteba pirdapir etershi. Აღმასრულებელი ხელისუფლების პირველმა პირმა სასამართლო ხელისუფლების პირველი პირების განხეს მართლმსაჯულებაზე ზეწოლის და მართლმსაჯულებაში ჩარევის მტკიცებულებები პირადად უვადო მოსამართლებისგან მოისმინა. Შეხვედრა, რომლის ფორმატიც დღეს სიახლე იყო, თითქმის 2 საათს გაგრძელდა და ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ორივე ხელისუფლება სასამართლოს გაძლიერებაზე საუბრობდა. Ორივე მხარემ სასამართლოზე ზეწოლის მცდელობა დაგმო და ყველა გააფრთხილა, რომ მართლმსაჯულებაზე ჯულებამ ხოლოდ კანონზე გადის და გარე ძალებისგან და პოლიტიკისგან დაცლილია. Შემაშფოთებელი მე ვიტყოდი, იყო ინფორმაცია გარკვეული ზეწოლის შესახებ, ჩარევების შესახებ, რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ არის აბსოლუტურად მიუღებელი. Უპრეცედენტო ფორმატის შეხვედრაზე პირველმა ხელისუფლებამ მესამესგან ზეწოლის დამადასტურებელი მტკიცებულებები მოისმინა. თითქმის 2 საათიანი შეხვედრის შემდეგ პრემიერმა უვადო მოსამართლებისგან მოსმენილ ფაქტებს შემაშფოთებელი უწოდა. ირაკლი ღარიბაშვილმა სასამართლოს სრული მხარდაჭერა საჯაროდ გამოუცხადა. Ხაზგასმით აღნიშნო, რა თქმა უნდა მიუღებელი და არ შეიძლება დავუშვათ სუვერენული ქვეყნის სუვერენ სასამართლოში. Nebismieri chareba ikneba es shida chareba mtavrobis mkhridan tu sva nebismieri svashtos mkhridan chareba aseve ratkom daushvebelia sva kveqnebis mkhridan chareba chveni sasamartos shida sakmeebshi da mosamartlebs mimart kidev ertkhel minda ro davodastro chveni mkhardachera. Sami mokmedi da erti qopili mosamartlis dasanktsireba premier Gharibashvilistvis surprizi aghmochnda. Yustitsiis umaglesi sabchos tsevrebtan shekhvedris shemdeg Gharibashvilma tkva rom sasamartloshi chareva da mosamartlebze gavlena miughebelia. Premier-ministrma sasamartlo sistemashi gatarebul reformebze isaobra da qopili khelisuflebis dros arsebuli dzime realobats gaixsena. Chven bolo 20 tsis ganmobashi gavatart fundamenturi reformebs sasamartloshi. Imisvis ro sasamartlo gamkhdariqo ისეთი როგორც არის დღეს. Როგორც დღედაღამე განსხვავდება ასეთი სასამართლო ჩავებარე ჩვენ 2012 წელს. ეს იყო მართული ერთი ადამიანის მიერ. Კერძოდ, ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილის და იუსტიციის მინისტრის ადეიშვილის მიერ, რომელიც ამავდროულად იყო მთავარი პროკურორი და ამავდროულად იყო სასამართლოსთვის ინსტრუქციების მიმცემი. Სასამართლო იმ დროს იყო რეალური პროკურატურის დანაყოფი. Ჩვენ ეს რეალობა დავასრულეთ, როცა მოძალადე რეჟიმს ქართულმა ხალხმა უთხრა უარი. Იმ დღეს როცა გახდა ქართული ოცნება ქვეყნის მართველი, სასამართლოც გახდა თავისუფალი და დამოუკიდებელი. Მე ასევე მახსოვს ჩვენი საუბრები ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან, კოლეგებთან. Მათი რეკომენდაცია იყო, რომ მოსამართლეების მიმართ ჩვენ აბსოლუტურად არავითარი ზომები არ უნდა მიგვეღოთ და ჩვენ რა თქმა უნდა არც არაფერი არ გავკეთებია. პირიქით, ჩვენ მოსვლის დღიდან მაქსიმუმ ხარდაჭერა აღმოუჩინეთ ჩვენს მოსამართლეებს, სასამართლოს. Ასევე მინდა შეგახსენოთ ისიც, რომ ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია იყო არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე საელჩოების, რომ მომხდარი მოსამართლეების დანიშნა უვადოთ, რაც ასევე ჩვენ მთავრობამ გააკეთა. 4 ტალღის რეფორმის შედეგი არის ის, რომ დღეს სასამართლო არის აბსოლუტურად ერთ-ერთი სამაგალითო მთელს ევროკავშირში, მე ასე ვიტყოდი. 2012 წლამდე სტრასბურგში გაგზავნილი საქმეების რაოდენობა იყო რეკორდული. 4500 საქმე იგზავნებოდა სტრასბურგში. Რატომ, მეგობრები? Იმიტომ, ჩვენი მოქალაქეები აქ ადგილზე სამართალს ვერ პოულობდნენ. Ეს მარტივი ჭეშმარიტებაა. Წელს სტრასბურგში გაგზავნილ იქნა მხოლოდ 150 საქმე. Ამხელა განსხვავება, ამხელა პროგრესი. Ეს ნიშნავს კიდევ ერთხელ და ადასტურებს იმას, რომ ნდობა სასამართლოს მიმართ არის აბსოლუტურად გაზრდილი და მოქალაქეები პოულობენ სამართალს ქვეყანაში. Მე ვამაყობ ჩვენი სასამართლოთ, მე ვამაყობ ყველა მოსამართლით, ისინი არიან ძალიან მაღალ კვალიფიციური პროფესიონალები, რომლებიც ემსახურებიან ჩვენს ქვეყანას. ჩვენ როგორც მთავრობა და მე როგორც პრემიერ-მინისტრი ყველაფერს გავაკეთებ, რომ კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ თქვენი დამოუკიდებლობა, თქვენი თავისუფლება.
Justiția sumaglesi sabcă să de uzenăsii să samartlos tâmpjdomari americii șerțebuli ștate bizgadet scotile bisșet sulis molotinșia. Nino cada gîdze sancțiile bisșet stomasut zodeb scuerni spiral pirtan șehodrișemdek cada gîdzem tcuaro maxne gan marta bebistuis keli degnan spiradat dachurul porma cișeșta tumtza corupții zbralde bis vertserti argumenti vermiigo. Me vermiigeb vertsert gans xadebas să samartloși corupții sarsebobis taobaze. Iradat chemit khovnis miuxedavat me ar momeçoda aratu dasabutebule mtkitsebulebebi aramed varaudits ki da minishnebebi imis taobaze tu ra gaxda chemi kolegebis dadanashaulebis saputzveli amiton me mat uchadeb srultanadgomas. Zecolis tarihebi konkretuli sakmebi, sahelebi da gvarebi, Amerikis savizo sankciis ert-erti adresati ambobs, rom premier-ministr Čarevisa da Zecolis paktebi detalurad uambo. Uvado mosamartlebi akhla politikur gadaçqvetilebaze politikur pasuxs elodebian. Iqo saubari da shekhvedrebi rom qopiliqo tvkat konkretuli gadaçqvetilebebi miğebuli sasamartlo sistemis shigrit iset gadaçqvetilebebze iqo saubari romelis absoluturat iqo justitsis umaghlesi sabchos utleba mosileba modiode da gvevodeboda ro tvkat arbi iqot is gadaçqvetileba rasqvebi gachidat sorat vin modi ro amerikis sabchos tsarmodgelebi modionden da chventvis es iqo mishnelovani gvenakha tanadgoma kveqnis pirveli tanamdeobis piriskan da sakartvelos mtavrobis khemzghvanelisgan მეტი კონკრეტიკისგან ამ ეტაპზე თავს შევიკავებ და დაველოდები შემდგომ კონკრეტულ რეაგირებას, რაც იქნება პრემიერის ხრიდან, ასევე სხვა პროცესი დაინტერესებული სხვა სუბიექტების ხრიდან. Washingtonis sancțiile ze samartlebdiu brzolas anonsoben mosamartlebi Irakli Shengelia sakhamtsipo departamentis savizo sancțiis gasachivebistvis emzadeba mosamartle Shengeliastvis korupciuli braldeba ghirsebisa da reputatsiis shemlakhavia. Gadavdivar ce mokmedebebze, rata vibrzolo simartlis dasadgenat. Ro e statusi, dasad korumpirebuli kvia, momexnas ghirseba shemilakhes. Da me ghirseba shelakhuli am kveqanashi ar vivi. Autsilevlad gavasachivreb am qualapers Amerikis Sheertebuli Shtatebis shesabamis mamsajulebis organoshi. Pirvali da mesame khelisuflebis shekhvedraze mosamartlebma premiers konkretuli inițiativebits gaatsnes, rogorc tavat tkves inițiativebis sasamartloshi charevas gamorichavs.